ახლაც ახლოს ხართ ბიძინა ივანიშვილთან? ერთი ორჯერ ხელიც გვაქვს დაქნეული, ტელეფონზე რომ ელაბარატებოდი, შეიძლება დახმარება და ხშირად გირეკავდათ? ხშირად გირეკავდა. ვეში ორჯერ სამჯერ. ბიძინა ივანიშვილს თავის ყოფილ მრჩეველთან ახლა მხოლოდ ეს ხედი აკავშირებს. სანდოკაცთან ყველანაირი კომუნიკაცია გაწყვიტა. ჩაჭრა ყველა გზა, დაასრულა საქმიანი და მეგობრული ურთიერთობა ადამიანთან, ვისაც ყველაზე მეტად ენდობოდა. გია ხუხაშვილი აქ, ამ შენობაში, ქართული ოცნების დამფუძნებლის კარზე გადაწყვეტილებების მიმღები პირი იყო. გამორჩეული გავლენების მქონე, როგორც ამბობდნენ, რუხი კარდინალი. მისი რჩევით ნიშნავდა ივანიშვილი პრეზიდენტებს, პრემიერებს, მინისტრებს. ერთად დააკომპლექტეს გუნდი, რომელმაც 2012 წელს ნაციონალური ხელისუფლება დაამარცხა და მართვის სადავეები გადაიბარა. ბიძინა ივანიშვილმა წაიკითხა, როგორ ფიქრობთ? ხო, ნუ ყოველ შემთხვევაში თუ არ წაიკითხა, ყავს მომყოლები და მოუყვებოდნენ, ბევრ საინტერესო რამეს რა. არ კითხულობს წიგნებს? არა, მუშაობა უყვარს საერთოდ, მაგრამ ნუ ეხა კითხვა უფრო უყვარს, როდესაც მისი მეუღლე კითხულობს და მე უყვება მოკლე შინაარს რა. ივანიშვილის შუშის სასახლეში გატარებული დღეები და ბოლო სამი ათეული წელი ხუხაშვილმა 314 გვერდიან წიგნში დაადია. ეს თითქოს არც მემუარებია და არც დოკუმენტური პროზა, მაგრამ ის კულისებიდან დანახული ჩვენთვის ნაცნობი ამბებითაა ასავს. შიდა ინტრიგებით, გავლენებისთვის ბრძოლით, პირადი საუბრებითა და გადაწყვეტილებებით, რომლებზეც ამ ქვეყანაში ჩხუბობდნენ, კამათობდნენ და რომლის გამოც გუნდიდანაც მიდიოდნენ. არ უნდა და რომ აი ესე საკანძო მისთვის მნიშვნელოვან თანამდებობებზე პარტიული ტიპები დაენიშნა, სხვა არავის არ იცნობდა. იმიტომ რომ არ უნდა და რომელი პარტია ზედმეტად გაეძლიერებინა, ან პარტიებს შორის ეჭვიანობა დაწყებულიყო. ერთ-ერთი ყავდა ქართულ ტიპები, ხო? ისტორიის ფრაგმენტებისგან აწყობილ წიგნს სამი მთავარი მოქმედი გმირიყავს: ბიძინა ივანიშვილი, ბადრი პატარკაციშვილი და ზურაბჟვანია. ხუხაშვილს უნდა ის სისტემური პრობლემები აჩვენოს ახალ თაობას და მომავალ პოლიტიკოსებს, რის გამოც ეს ქვეყანა ერთ წრეზე ტრიალებს. ამიტომ თვლი რომ ეს იგი უნდა დამეწერა, ეს არის ერთ-ერთი მთავარი მიზანი, რომ აი ესეთი ეკლექტური პოლიტიკური გაერთიანებები დაღუპველია ქვეყნისთვის, იმიტომ რომ ის ვერ მართავს ქვეყანას, ხო? იმიტომ რომ აი პოზიტიურ დღისწესრიგს ვერ აყალიბებს, შინაგანი წინააღმდეგობებით არის ავსე და ეს ძალიან საზიანოა სახელმწიფოს. ივანიშვილის ყოფილი მრჩეველი აღწერს, რა ხდებოდა ამ შუშის გალავანს მიღმა, როცა ივანიშვილს მობეზრდა მხოლოდ ფული და კეთილდღეობა ქონოდა და როცა გაუჩნდა ამბიცია, ქონოდა მთავარი ძალაუფლება. მდებით ხოლმე ცენტის ზარი, როდესაც ხოლოს ივანიშვილთან შეხვდა. ეს ძერ ნაცნობი, მაგრამ სინამდვილეში ეს იყო უცნობი, ხო? ვიზეც საუბრობ, გასაგებია. აი ერთი სახელი დაგისახელეთ, ხო? უბრალოდ გადმომცა, ხო, ეხლა აქ არაფერი არ იყო ესეთი, გადმომცა, რომ ბიძინა ივანიშვილს უნდა ჩემი გაცნობა, ჩემთან შეხვედრა და და მე დავთანხმდი. კიბეზე იყო ამჯერად რაღაცა შუშხი კინებდა რა. მეგონა მუშა იყო ვიღაცა და ვკითხე როგორ შეიძლება შევიდე, უნდა მეკითხა უპროსორე და რომ გამოიხედა და დამინახა, რომ მომესალმა, მივხვდი რომ ეგ იყო რა. ამ დღის შემდეგ გახდა ხუხაშვილი ივანიშვილისთვის ნდობით აღჭურვილი პირი. ავტორი წიგნში აღწერს, როგორ შეერჩია ივანიშვილმა გუნდი პოლიტიკაში მოსვლამდე. თურმე სამი თვე მხოლოდ ტელევიზორს უყურებდა, აკურდებოდა მოლაპარაკე ხალხს, ვინც მოეწონებოდა გასაუბრებაზე იპარებდა. ასე გამოცადა ყველა და ყველა სიტუაციაში. ბიძინას ფული არ არის ერთადერთი მისი აქტივი, ხო? ეს მცდარი წარმოდგენაა, რომ ეხა ფული რო აქვს, იმიტომ არის ეს. ესე არ არის სინამდვილეში. მას აქვს სერიოზული უნარები. მაგიდასთან ის ყოველთვის მიუხედავად იმისა, რომ აი მედიაციას ძალიან ისეთი ოსტატურად ახდენდა, ის საკუთარ როლს ყოველთვის წარმოაჩენდა, როგორც ლიდერს, უპირობო ლიდერს, ხო? ამას აკეთებდა იმის, რომ ყველას დაენახა და რაღაცა სხვა ტიპის ილუზია ან ამბიცია არ გაჩენოდა. მაგრამ ამას აკეთებდა ყოველგვარი აი უხეში მეთოდების გარეშე იმ ეტაპს.
რატო ეგრეთ წოდებულ მატრახსაც ხო იყენებდა როგორც კი მატრახსაც იყენებდა როცა ესეთი ესე ვთქვათ რეციდივები იქნებოდა მაგიდესთან ხო ის ვერიტანდა თავი და ნუ იმ პერიოდში ესეთი იყო ის მე შეიცვალა მაგრამ იმ პერიოდში ესეთი იყო ის ვერიტანდა გაპრანჭვას მაგიდესთან ივანიშვილისთვის ბევრი რამის ახსნა უჭირდათ. კარგად რომ გაიგო, მაგალითებით უყვებოდნენ ამბებს. ვაშლებით და სხლის პრინციპით უხსნიდნენ სახელმწიფო მოწყობას და ინსტიტუციურ წესრიგს. აი კლასიკური გაგებით სახელმწიფო რა არის, ხო? თავისი ინსტიტუციური ბალანსები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. როგორც შენდება დღეს ცივილიზებულ სამყაროში ქვეყნები. ო სადაც უკვე პიროვნება კი არ პიროვნებები კი არ მართავენ ქვეყნებს სისტემები მართავენ ხო და ნუ ეს არესმოდა და პრინციპში მისთვის არც იყო მასდამაც მისაღები ჩვენ გქონდა მცდელობები რომ ვაშლები და მსხლებით აღვეხსნა ხოლმე ეს და მე ნაკლებად იმიტომ რომ მე თვითონ არავარ ამის დიდი პროფესორი უშუფაშვილის და ასე შემდეგ ხუხაშვილი წიგნში წერს რომ ივანიშვილის პირველი პოლიტიკური სპეცოპერაცია სააკაშვილის და მერაბიშვილის დაპირისპირება იყო 2011 წელს სააკაშვილის ხერხემლად შინაგან საქმეთა მინისტრი ითვლებოდა. ამიტომ შუშის სასახლეში ამ უწყების დასუსტება ჩაიფიქრეს. მოიგონეს და გაავრცელეს ჭორი, რომ მერაბიშვილი ივანიშვილთან იყო კავშირზე. მიშა ამას არ იჯერებდა, როდესაც დაუშვათ ჭორები მიზდიოდა, ხო? ჩვენგან გენერირებული ხშირ შემთხვევაში, რომ ჩვენ ვითომ რაღაც მოლაპარაკებები ქონდა ვანოსთან და ასე შემდეგ. ბიზნესს ქონდა მოლაპარაკებები. ხო, ხო, ხო. და რაღაცა და ბიზნესს განცხადებებს აკეთებდა, რომ აი ვანო ჭვიანი კაცია და რაღაცა და რაღაცა, ხო? ეს აღიზიანებდა და თან თეორიაში მაინც უშვებდა, რომ თუ გამწოვდებოდა ვითარება, ვანო შეეძლო პროცესი გაეყიდა. და ნერვიულობდა, ეჭვიანობდა და მეიღო აი ამ ტიპის გადაწყვეტილება, ანუ კი არ გაუშვა, იმიტომ რომ არ იყო დარწმუნებული ხო არაფერში, არამედ დააწინაურა. დააწინაურა პრემიერ-მინისტრად გადაიყვანა და ჩვენი გათვლა ზუსტად ამაზე იყო, იმიტომ რომ ჩვენ კარგად გვესმოდა, რომ ვანოს მითოლოგია, ვანოს ძალა იყო მის დუმილში, ხო? აქ ვანოს გაშვება, ეს იყო კატასტროფული შეცდომა მისას. ვანო რო შინაგან საქმეთა მინისტრი ყოფილიყო, ჩვენ კიდე ძალიან გაგვიჭირდებოდა, კიდე ბევრად მეტი პრობლემები გვექნებოდა. ამ პირველი გამარჯვების მიუხედავად იყო კიდევ ერთი გამოწვევა. ივანიშვილის კავშირები რუსეთთან. პრორუსი მართველის არჩევაზე ხალხი არ წავიდოდა. ამიტომ დაიწყო მეორე სპეცოპერაცია. ბიძინა ივანიშვილის გვერდით ირაკლი ალასანია და დავით უსუფაშვილი გამოჩნდნენ. ბიძინა როგორც კი დაჯდა ალასანიასთან და უსუფაშვილთან ის არგუმენტი რომ ბიძინა იყო პუტინის მსახური და ჩვენ ვართ პროდასავი, მე ვარ პროდასავი, ხო? უკვე რაღაცა თლათ ისე წელში გამოყენებად ვეღარ გამოიყურებოდა, ხო? ასე რომ ეს იყო პირველი ტაქტიკური გამარჯვება შეიძლება ითქვას აი ამ პროცესში. პოლიტიკურ კულისებში მდგარი გია ხუხაშვილი მალერწმუნდება რომ ყველაფერი ისე არ მიდის როგორც საჭიროა და როგორც ელოდება. ყველასთვის მოულოდნელად ივანიშვილმა მართველობის ის მოდელი აირჩია რომელიც თანამედროვეს საერთოდ არ ქავდა. თითქოს ის აღიარებდა ადამიანის უფლებებს, მაგრამ ხელისუფალი უნდა ყოფილიყო დირექტორი ყველას და ყველაფრის. მოქალაქე კი დამოკიდებული ხდებოდა არა კანონზე, არამედ ივანიშვილის ნებასურულზე. ოცნების დამფუძნებელმა ირკვევა რომ მაშინ პირდაპირ მოითხოვა მაქსიმალური კონტროლი ძალოვან სისტემასა და ფინანსურ ნაკადებზე. მე დავინახე რომ თუ დაუშვათ ჩემი ამოცანა და ჩემი მეგობრების ამოცანა იყო სისტემის დემონტაჟი და ესე რომ ვთქვათ გახსნა ხო მომავლის ცივილიზებული ქვეყნის მისი ამოცანა ეს არისო როგორც ჩანს. მისი ამოცანა აღმოჩნდა საბოლოო ჯამში ის რომ მას ის მიშას სისტემას კი არ ებრძოდა. აღმოჩნდა რომ მისი პრობლემა იყო პირადად მიშა. თორე სისტემა ძალიანაც მოწონდა. და ის თვლიდა რომ მიშას ყავდა Mercedes-ის სისტემის სახით, რომელიც მას ძალიან უნდოდა რომ ხელს ჩაეგდო, წაართვა მიშას ეს Mercedes-ი დაჯდა თვითონ საჭესთან. ტარება თავიდან არიცოდა და აპიპინებდა რა ვუმ ვუმ იძახდა და რაღაცებს აკეთებდა. რაღაც ეტაპზე მე რაღაც ეტაპიდან ტარებაც ისწავლა.
ასე გააგრძელა ივანიშვილმა ძველი ხელისუფლების მანკიერი ტრადიცია და ასე აქცია მის მოკავშირედ კაცი, რომელიც 4 დღის წინ შტატებმა დაასაქცირა. ხუხაშვილი გვიყვება, როგორ იქცა ლევან მურუსიძე ივანიშვილის დასაყრდენად. Მან გააკეთა მურუსიძეზე არჩევანი ზუსტად იმიტომ, რომ ის იყო ყველაზე კომპრომეტირებული მოსამართლე იმ პერიოდისთვის. ის იყო სიმბოლო ანტიგმირი იმ ბრძოლისა, რომლის დროშაზე ჩვენ გირგვლიანი ყავდა აღმართული, ხო, გირგვლიანის სახება. Და ზუსტად იმიტომ გააკეთა, რომ ესეთი ადამიანი კომპრომეტირებული ძალიან ყველაზე ადვილად სამართავია და ყველაზე კარგი შემსრულებელია შენი დავალებების, ხო? საერთოდ ბიზნესთვის კომპრომატით მართვა ადამიანების ეს ერთ-ერთ ფუნდამენტურ ინსტრუმენტად იქცა. Და დღემდე ესეა შეთეშობის, ხო? ძალიან ბევრი ადამიანი კომპრომატის საფუძველზეა. ხო და აა და უთხრავ, რომ შენი სული მე მიჭირავს ხელში. ეხა მიდი და ადექი და როგორც გინდა დაალაგე სასამართლო, ისე რომ სასამართლო მთლიანად მე მსახურებოდეს. და მურუსიძემ ესე რომ თქვათ და დღემდე იცის მურუსიძემ, რომ როგორც კი ბიზნეს დაცვა მოეხსნება, ხო? მეორე დღეს უკოცონზე დაწოვენ პოლიტიკურად. ივანიშვილმა კოალიციაში შემავალ პარტიებს პოლიტიკური ამბიციები პარლამენტით დაუკმაყოფილა საპარლამენტო თანამდებობებით. ასე არ გაუშვა თინეხი და შელი გენერალურ პროკურორად. თურმე დიდხანს ფიქრობდა, ვინ უნდა ყოფილიყო მერაბიშვილის შემცვლელი. ყავდა ორი კანდიდატურა, გომელაური და ჩუბინიძე. მაგრამ იმ მომენტში ურჩიეს, რომ პირადი მცველის დანიშვნა მინისტრის პოსტზე კითხვებს გააჩენდა. რადგან მას ნდობით აღჭურვილი პირი მაინც და მაინც ბევრი არ ყავდა, ეხა პარტიულ ლიდერს ხო არ გაუშვებდა რომელიმე საქმე, ხო? და ყავდა ერთადერთი, რომელსაც დაავალებდა და შეუსრულებდა, გადმოყოლილი ქართული და ყავდა ღარიბაშვილი, სხვა არავინ არ ყავდა. შესაბამისად, მიუხედავად იმისა, რომ ესმო და ღარიბაშვილის სისუსტეები, ხო? რა არის მისი სისუსტეები? ღარიბაშვილის? თქვენ მიგვიყვოთ, ძლიერი მხარე რა არის? არაფერი არ აქვს ამ ადამიანს ძლიერი. ის არის ესე რომ ვთქვათ ორი ფეხის, ორი ხელის და ერთი თავის მატარებელი ესე რომ ვთქვათ სისუსტე თავიდან ფეხებამდე. და უპირობოდ შემსრულებელი. ხო, უპირობოდ, უბრალოდ ბიზნესა დაავალებ შეასრულებს. თუმცა ყველა წვრილმანზეც არაც უხებდა. ასე გავიგეთ თქვენ. ხო, ხო, ნუ და როცა არ შეაწუხეთ, კლაპოში ჩახდა, ხო, პირველი მცდელობაზე, ნუ იქ აღწერილი მაქვს იმ წიგში, ხო? ხუხაშვილი გვიყვება, რომ ღარიბაშვილს ივანიშვილმა ილუზია შეუქმნა, რომ თავად მიიღებდა საკადრო გადაწყვეტილებებს. არადა ამ დროს ივანიშვილი მაშინდელი მინისტრის მადას და ამბიციებს ამოწმებდა. მოადგილებიდან ნაწილი ღარიბაშვილს თავად შეარჩევინეს. ორი, ლაშანაცვლიშვილი და გელა ხვედელიძე ივანიშვილმა შეურჩია. ირკვევა, რომ ღარიბაშვილი ნაცვლიშვილს ვერ იტანდა. კონკურენტად აღიქვამდა და მთავარი, ნაცვლიშვილს ივანიშვილთან პირადი კონტაქტები ჰქონდა. ამის გამო შინაგან საქმეთა მინისტრს ეჭვები ღრნიდა. ღარიბაშვილმა დაიჯერა, რომ ნაცვლიშვილი მის ადგილს უმიზნებდა და ამიტომ მისთვის ძირის გამოთხრის სპეცოპერაცია დაიწყო. პირდაპირ ეთერში გთავაზობ კიდევ ერთ ვიდეო მასალას, რომელიც ჩვენ ბრიუსელიდან მივიღეთ. პირველი დიდი ჩხუბი ქართული ოცნების რიგებში ციხის კადრების ავტორის ლადო ბედუკაძის გამო მოხდა. ივანიშვილის შეკვეთილში იყო, როცა ქვეყანაში დიდმა სკანდალმა იფეთქა. ბედუკაძე არჩილ კბილაშვილმა სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობისგან განარიდა. სასწრაფოდ შეკვეთილში თინახი და შელი და დავით უსუფაშვილი ჩავიდნენ. ივანიშვილი მაშინ ყველას უმტკიცებდა, რომ ეს ამბავი საერთოდ არ იცოდა. კი, იყო ესეთი ეპიზოდი, არის ამბები, რომელსაც ვერ გაატარა. ბედუკაძესთან საპროცესო შეთანხმება სწორედ ასეთი იყო. ასეთი იყო ორი მიზეზით. პირველი, იმიტომ რომ მორალურად, ადამიანურად ეს იყო ჩემთვის აბსოლუტურად მიუღებელი და მეორე, რაც ყველაზე მთავარია, მას ისე დანაშაულში ედებოდა ბრალი, რომელიც სამართლებრივად არ ექვემდებარება მსგავსი ტიპის შეთანხმებებს და რაღაცა პატიებს. ხორცის მანქანაში გავატარეთ შეიძლება ითქვა საჩიკო კბილაშვილი. უბრალოდ აქ იყო ერთი ეპიზოდი ის, რომ არჩილმა თქვა, რომ მე ღარიბაშვილთან მქონდა შეთანხმებულიო და ღარიბაშვილმა ეს უარყო. Ну, ეს არის თუ რა თვისება, რომ ესე რომ ვთქვათ, ნები ადამიანები ძალიან ადვილად ახუცავენ, ანუ პასუხისგებლობის არიდების მიზნით ახუცავენ ხელს ერთმანეთს. აი, ესეთია დღეს სისტემა. ღარიბაშვილი ხარიბა, რა თქმა უნდა, ღარიბაშვილი კი არის მარტო ესეთი. ეხა იქ ვინც არის ყველა ესეთი?
ხუხაშვილი, რომელმაც კარგად იცის, როდის და რა არის ხალხის დაკვეთა, ახლა ამბობს, რომ ივანიშვილის შეცვლის ერთადერთი რესურსი გახარიას პარტიის და ლელოს გაერთიანება. პრაქტიკური ამოცანა იმისა, რომ ქვეყანა გავიყანოთ ნორმალური განვითარების გზაზე, ხო? დავაბრუნოთ უფრო სწორედ და ამ ამოცანის შესრულება თუ ორივეს ამოცანა კეთილი ინებოდა დაჯდნენ და ერთად იყვაწონ ამისთვის, ხო? და ეხა პირადი პრობლემები სხვაგან არ ჩიოდა. ორივე ამბობს თავის რიტორიკით, რომ დასავლეთია, რომ ესე ვთქვათ, ევროატლანტიკური სივრცეა, რომ მარცხაჯულების რეფორმა საჭირო, ანუ პრინციპში მათ რიტორიკაში და მათ პოლიტიკურ მიზნებში და ამოცანებში განსხვავებას ვერ ხედავ. ციგნის ავტორი ცდილობს ისე მოყვეს ჩვენს უახლეს ისტორიაში მომხდარი ამბები, რომ დაიცვას ეთიკურობა და დაიცვას ბალანსიც, მაგრამ ვერ მალავს, რომ სახელმწიფო ინტერესები ამ ქვეყანაში ეწირება კონკრეტული პირების ამბიციებს და ამპარტავებას. ეხა დღევანდელი გადმოსახედიდან მე ვხედავ, რომ ბიძინა ყველაფერზე უარი თქვა. აი მე რომ მეუბნებიან ეხლა და თქვენც გაგიჟდეთ რატო წამოვედი და წამოვედი. მე კი არ წამოვედი, ბიძინა წავიდა.